სტილი კლასიკური და მოგიდებულება საქმიანი, თავისუფალი, მიზანი გლობალური, არჩევანი ხარისხი. Сул рагас 4 წლისანი არიან და დღეს ვერ ნახავ წეულებას საღამოს ქორწილს, სადაც პალიკარტეს ასაცმელში გამოწყობილი მამაკაცი არ შეხვდება. Პირველი ამოცანა ეს იყო: ქართული ბრენდი და მისი ცნობადობა. ამ კადრებს იტალიური მუსიკა უხდება, ინსპირაცია ზიქაურია. ქუჩაში აუცილებლად გამოარჩე, რა თქმა უნდა, სტილით. Бренди сахиების თვითონ არიან მარკეტერებიც, ფინანსისტებიც, შოურუმშიც თვითონ მოგემსახურებიან. ზობებს აქიღებენ და ღილიდან დაწყებული ქსოვილი დამთავრებული ყველაფერს შეგირჩევენ. საყელო სახელოს არჩული. თუ ცოტა თამამი ხარ, აუცილებლად გააჩერებ ქუჩაში და ბრენდით დაინტერესდები. პალიკარტი ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ აღვქნით მოდას, ჩვენ ვქნით სტილს და ის რაღაცას, რაც ყოველთვის აქტუალურია. პალიკარტის ლუქით მაგალითად აი იტალიაში გაუჩერებიორ და უკითხავს რომ სადაურია და ნუ კომპლიმენტი რომ ძალიან მაგარია და რაღაც ქართული ბრენდია ანუ კი ეგ უკითხავ ძალიან ხშირად კი ნუ ეგ ხანდახან არჯერად ხომ ქართული ბრენდი და რა შეგრძნება როდესაც სამხრეთსადმე ხარ ან წეულებაზე დაბადების როზე ქორწილში და ხედავ რომ აცია ის პენი ბრენდის დასაცმელი ეგ ძალიან მაგარი შეგრძნება ვისაც ჰაგიოგრაფია სკოლაში კარგად უსწავლია, ან კარგი მასწავლებელი ყავდა, აუცილებლად გაახსენდება შუშანიკის წამება, ანტიოქიის პალეკარტი და მასწავლებლის განმარტება, მათაც ეს სიტყვა წიგნში იპოვეს. პალეკარტი ძველი ქართული სიტყვა არის და ნიშნავს მამაკაცის გრძელ მოსასხამს. იქ სიტყვა საჭიროა. შუშანიკში შეხვდა პირველად. მამაკაცის მოსაცმელს ნიშნავს, უსახელო მოსაცმელი არის. სამ მეგობარს სკოლიდანვე ბევრი რამ ჰქონდათ საერთო და იყო კიდევ ის ერთი ძალიან რომ აკავშირებდა მათ სტილი ერთნაირი გემოვნება სკოლის ფორმა საკუთარ შტრიხს ყოველთვის უმატებდნენ მართალია სხვადასხვა პროფესიები აირჩიეს მაგრამ საქმის კეთება კი ერთად უნდოდათ 17 წლის ბიჭებმა იმ ზაფხულს პირველი ბიზნესი წამოიწეს სკოლა რო დავამთავრეთ დავიწყეთ წვანე ბაზარი ერქვა ერთი პატარა კომპანია გავაკეთეთ ვიყიეთ მოკლედ მიკროავტობუსი შევძველი რაღაც Mercedes-ი, შევცვალეთ ჩიგნით ყველაფერი, დახლები გავაკეთეთ, ყიდულობდით დილით ბაზარში ხილს და ბოსტნეულს და დაგქონდა თბილისის გარშემო აგარაკებზე. მერე სწავლას დაიწყო, მერე პიცერია გაჩნდა, რესტორანი გახსნეს. პანდემიამ კი მოსაფიქრებლად იმდენი დრომ ისცა, რომ 4 წელი აკეთებენ იმას, რაც დღემდე მოსწონთ. მამაკაცის დასაცმელი ქართული ბრენდი პალეკარტი, განსაკუთრებული ხასი. ამას ქვია casual elegance, ანუ კლასიკური ყოველდღიური სტილი მამაკაცის. Gentleman style, ესე ანუ gentlemanური სტილი, რომელსაც ანუ რაღაცნაირად პალეკარტის ტიპი ერთი სიტყვით რომ დაახასიათო, პალეკარტი არის gentleman-ი რა. მოდაში რაც არ უნდა ხდებოდეს და როგორც არ უნდა იყოს, სტილი რჩება ჩვენი და სტილი უცვლელი იქნება ყოველთვის. ეს მოგწოთ ეს საქმე. კი. როგორი საქმეა? Ну თავის სირთულეებიც აქვს, თავისი დადებითიც აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ნუ მე ყოველდღე მაგალითად მიხარია დილით გაგუწება რომ მოვიძე. ჰობი შეიძლება ერთქვა აქამდე, სანამ დავიწყებდით და დავიწყეთ უკვე ხოლმეთან საქმიანობას გახდეთ. ისე კი ყველაფერი საბანკეტო ნაკეცებიანი შარლის ბრალია. პალეკარტი იწება ან საკუთარი პირადი მოთხოვნილებებიდან გამომდინარე. ნაკეცებიანი შარვალი რაც არის ჩვენი ისეთი რა, ხელწერა. ყველაზე ესეთი აიკონიკ ნივთი სკოლის ბანკეტისთვის მინდა და პირველად სერი მინდა და რა რუხი და ვერსად ვერ ვიშოვე და მომიწია დიდი ზომის შარვლის ყიდვა რომელიც ჩვენ ალბათ ერთი ხუთი ზომით დიდი იყო და წავიღე მე მკერავთან და იმას დავაშლევინე და ნაკეცები გავაკეთებინე დანაზოგი დაიწყეს ვინც ბიზნესის დასაწყებად მხოლოდ მილიონებზე ფიქრობს ან დაგროვილ მემკვიდრეობაზე ის მაინც სკეპტიკურად შეხედავს ამ ყველაფერს რაც თავარია სამივე პალეკარტში თავისი ცოდნით მოვიდა და გამოიყენა დანაზოგით დაიწყეთ პირველი 3000 ლარი იყო მახსოვს ფინანსური ნაწილი პირველ რიგში უჩასაბარია აი ციფრული მედია მარკეტინგი ლოგოს დიზაინი და ამ შემდეგ ამ ყველაფერს ანუ კომუნიკაციის ნაწილში ეს აბო უზრუნველყოფს და უშუალოდ კოლექციის დაგეგმარება, კოლექციის შექმნა, თარგების შეცვლა, დაზუსტება და ამ შემდეგ კოლექცია ძირითადად ჩემი საქმიანობა. მიწევს ბიზნესის განვითარებაზე მუშაობა, კონსტრუირების და ტექნოლოგიის განვითარების პროცესშიც ვარ ჩართული და ფინანსების მიმართულებითაც
იცოდით ნეაპოლური სახელოს შესახებ. ზემოდან დაკერებული ჯიბის ან 6 ღილის თაობაზე 4 წლის წინ მათაც ეგონათ, რა იყო ერთი სამკერვალოს გამართვა, მაგრამ აღმოჩნდა დეტალები, დეტალები და ყველაფერში დეტალები. გავიწყებდით დეტალური ცოდნა არ ქონდა თვითონ ტექნოლოგიის და პირველი წელი ჩვენი არსებობა სწორედ მაგას მიუძღვენით, რომ უფრო გარკვეულიყავით ჩვენ თვითონ ავითვისეთ ეს პროფესიები, ნუ ეს ქსოვილის ცოდნა იქნებოდა კონსტრუირება, კერვა. არის რა ნეაპოლური ტიპის ჯიბე, რომელიც გარედან არის დაკერებული და მგვალი ფორმა აქვს. არის მხოლოდ ჭრილი სადაც ჩანს და ნუ არის ასევე ოთხკუთხედი ფორმის სახელოებზეც ესე არის ღილების რაოდენობა, ჭრილების რაოდენობის განისაზღვრება. ნუ შესაბამისად ქვიათ სახელები. თავიდან ყველაფერს თბილისში კერავდნენ. ახლა აქ მხოლოდ ჩარვალი იკერება. ონლაინ გაყიდვები დაიწყეს. პირველი კურიერების თვითონ იყვნენ. ჩვენ თვითონ მიქონა ხოლმე სახლში და მიქონა რამოდენიმე ზომა და იქ ველოდებოდით ხოლმე მისაღებში ოჯახის წევრებთან ერთად ვიჯექით და უხდება თუ არა სომების შერჩევა მერე იქ დაპატარავება რაღაცები. მოთხოვნა გაიზარდა, ნდობა გაჩნდა და შარვალს პიჯაკი მოყვა, პიჯაკს პერანგი, საგული, ჰალსტუხი, ჟილეტი, ნაქსოვი, ფეხსაცმელი, ქუდი. იქ მიხვდნენ, რომ წარმოება გამოსტილდა, მცოდნე ხელში უნდა გადასულიყო. თავიდან იტალიურ სამკერვალოებს, შემდეგ კი პორტუგალიურ საწარმოებს მიმართეს. ცნობადობა გაჩნდა და მთავარი ხარისხი გახდა. მათ წარმოებაში საუკეთესო ევროპული ბრენდები შემოვიდა. პალეკარჩი 1000-ზე მეტი ნიმუშია მარტო კატალოგებში. შენ ირჩევდა მთელი სერვისი ეწყობა შენზე. კლიენტს ხშირად აქ 2 საათის განმავლობაში ემსახურებიან და პალეკარტის სერვის თბილისში ჯერ ანალოგი არ აქვს. ზომების აღება, ქსოვილის შერჩევა, ყველა დეტალი შეთანხმება და შეკვეთის ფურცელზე გადატანა, რომელიც უკვე პორტუგალიაში მიდის და რამდენიმე კვირის შემდეგ იქიდან ინდივიდუალური სეტი შეკერილი ბრუნდება. ესეთი ბრენდი ზუსტი ანალოგი არ არსებობს ჯერჯერობით საქართველოში. ის სერვისი, რასაც თავაზობთ, როგორც კოლექცია კოლექციის მიმართულებით, ასევე ინდივიდუალური სერვის მიმართულებით. ახლა კოლექციაზე მუშაობენ. ფერს, ახალ ტრენდებს ურგებენ სტილს. ონლაინ გაყიდვებს მალე მოყვა შოურუმის მოთხოვნა. ესეც საკუთარი ხელით გააკეთეს იტალიური შოურუმების გავლენით. კვალიფიციური კადრების პრობლემაც დადგა. ახლა მკერავები მათი გუნდის სრულფასოვანი წევრები არიან. თავიდან ბრენდული დასაცველი მოგონდა, რომ ენახათ, როგორი უნდა ყოფილიყო კარგად შეკერილი სამოსი. ის ვინც აქერთხელ მოდის, მერე წინამძღვრიშვილის ქუჩის ხშირი სტუმარია. არიან მომხმარებლები, ვისი პარამეტრებით ზეპირად ვიციტო. ქართულ მამაკაცებს ლურჯ ფერი ყარებიათ, სულ უფრო მეტად უბედავენ ფერადებს. პალეკარტის ყველაზე კარგი მოკავშირეები კი მაინც ქალბატონები არიან. ჩვენი მომხმარებელი ძირითადად არის მამაკაცები 25-დან აი 50 წლამდე, ძალიან დიდი ეს რეინჯია, მაგრამ ნუ ხო ძირითადად მომხმარებლები ეგენი არიან. და ასევე ძალიან ისეთი, რა ქვია, ძალიან გვეხმარება და ინტერესება ქალების რა, იმიტომ რომ ხო ძირითადად ეგრეა ხოლმე, რომ მოსწონთ ქალბატონებს ჩვენი ბრენდი და მე თავიანთ ძმებს, მქმრებს, შეყვარებულებს და შემდეგ უბიძგებენ ხოლმე რა პალეკარტია. პალეკარტი უკვე ჩამოყალიბებული გამოკვეთილი თვისებების მამაკაცია, იტალიელი, ინგლისელი ჯენტლმენის თვისებებით. ასე შეიძლება, ასე დაინახეს მათ წლების წინ ბრენდი. პრინციპში ჩვენ გვყავს სამივეს ერთად რა, ჩვენ სამივეს ერთად საშუალო რომ გამოიყვანოთ ჩვენ. Ну, ჩვენ როგორები ვართ, ალბათ უფრო დინჯი შრომის მოყარე, დეტალებზე ორიენტირებული, თავისუფალიც და ნუ პატრიოტიც მათ შორის. როცა შორსი ყურებიან, ისევ იტალია ახსენდებათ. შოურუმში ბრენდის დამფუძლებლის შვილიშვილიან შულთაშვილი დგას და საქმეს აგრძელებს. ეს შორეული მიზანია, აი პალეკარტს კი უახლესი გეგმებიც აქვს. პალეკარტი გახდეს საერთაშორისო. ეხა ჩვენ გარშემო მეზობელი, აი თქვა ყაზახეთი, უზბეკეთი, იგივე სომხეთი, აზერბაიჯანი, ეგენი, სადაც რაღაც ნაწილი უკვე დაწყებული გვაქვს კიდევაც გაყიდვების რა შეკვეთები. მე უკვე გვინდა რომ თქვა ცოტა უფრო შორს ევროპისკენ, იგივე აი უფრო ახლო მომავალში ეხა გერმანიას და შვედეთში გეგმავთ რაღაც პატარა გაყიდვების დაორგანიზებას. უფრო სრულყოფილი ვაქციოთ ინდივიდუალური კერვის სერვისი. ახალი მოდელები დავამატოთ, ახალი შოურუმის გახსნაც გვინდა. სიახლე ყოველთვის უნდა შემოიტანო, ხარისხი ყოველთვის უნდა შეინარჩუნო, უდმივად უნდა იმუშავო. სხვანაირად ვერ განვითარდები, ღირებულებების ერთგული უნდა იყო. მაგალითად იმის, რომ სტილი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მოდა.